მოგესალმებით. Დღეს გამოვაცხოთ ლიმონის კექსი, საოცრად არომატული და გემრიელი. Უმნიშვნელოვანესი ინგრედიენტებით. Ერთი ცალი ლიმონი თუ გაქვთ, დანარჩენი ყველაფერი გექნებათ მაცივარში და დავიწყოთ კექსის ცხობა. 4 ცალი კვერცხი მოვათავსოთ თასში, წიკვი მარილი და ცოტა გავთქვიფოთ, რომ კვერცხის გულები დაიშალოს. Დავაყაროთ ჭიქა ნახევარი 250 გრამი შაქარი. Გავთქვიფოთ კარგად. Გათეთრებამდე ვთქვიფავთ, უნდა მასა გაორმაგდეს და გათეთრდეს. დავამატოთ 1 ჭიქა 200 მილილიტრი ზეთი. Ვანილი და გადავურიოთ. Ან გავთქვიფოთ მიქსერის დაბალ სიჩქარეზე. Ორ ჭიქა 240 გრამ ფქვილს დავამატოთ 10 გრამი გამაფხვიერებელი და გადავურიოთ. Ეს ფქვილი დავაცრათ კვერცხის მასას. დავაცარი 1 პორცია და გადავურიე. Უпростоრედ გავთქვიფე მიქსერის დაბალ სიჩქარეზე. ფქვილი კარგად უნდა გადაერიოს. დავახეხოთ 1 ლიმონის ცედრა. Იგივე ლიმონი გავწურე და წვენი დავამატე. გამოიყენეს საწური, რომ კურკოები არ გახოლოდა. Კარგად გადავურიოთ, გავაერთიანოთ მასა ვაცხობთ ნებისმიერი კექსის ფორმაში. Მე გამოვიყენებ ამ ახალ სილიკონის ფორმას, რომელსაც წავუსვი შიგნიდან ზეთი. Გავზეთე ყველგან და ჩავასხი ცომის მასა. ცომი ცოტა მოთხელოა, მაგრამ ესე დავტოვებ. Ცხობა წინასწარ გახურებულ ღუმელში 150 გრადუსზე ჩემთან დასჭირდა 50 წუთი. Საერთოდ 40 წუთის მერე უნდა გასინჯოთ ჩხირზე და ჩხირი უნდა ამოვიდეს მშრალი. Მე რო გავსინჯე, ცოტა კიდე დავტოვე და გადმოვდგი. Ზოგადად კექსი უმჯობესია საშუალო ტემპერატურაზე გამოცხვეს 40 წუთი მაინც, რომ მოასწროს კარგად გამოშრობა. გაითვალისწინეთ თქვენი ღუმელის სიმხურვალე. Კექსი დავტოვე ფორმაში, რომ ცოტა შეგრილებულიყო. Ცოტა რომ შეგრილდა, გადმოვიტანე სეტკაზე. Სილიკონის ამ ახალი ფორმით მაინც და მაინც აღფრთოვნებული არა ვარ, ისე სილიკონის ხარისხზეც არის დამოკიდებული, რადგან ერთი პატარა ფორმა მაქვს და ის განსაკუთრებულად კარგია. Ცხობაში ცოტა გაყვითლდა კიდევაც, მაგრამ ერთხელ კიდევ ვცდი საბოლოო დასკვნა რომ გამოვიდანო. Მოვაბნიე შაქრის ფხვნილი და დავტოვე სრულ გაციებამდე. Თუმცა კექსი ძალიან კარგად აფუდა და შიგნიდან ძალიან კარგად არის გამომცხვარი. Გაციებული უკვე დავჭრათ და დავაგემოვნოთ კიდეც. კექსი გამოვიდა ძალიან ფაფუკი და ძალიან კარგად გამომშრალია. Ეხლა ლიმონის კექსი არის სხვანაირად არომატული და ძალიან გემრიელი. Იმედი მაქვს, რომ ეს რეცეპტი ძალიან მოგეწონებათ, მით უმეტეს რომ არის ძალიან ადვილი გამოსაცხობი და უმნიშვნელო ინგრედიენტებით. Აუცილებლად სცადეთ და აუცილებლად გამოაცხეთ, შეგიყვარდებათ. Თუ შეკითხვები გექნებათ, დამიკომენტარეთ. Არ დაგავიწყდეთ ვიდეოს მოწონება და თუ არხი ჯერ არ გამოგიწერიათ, აუცილებლად გამოიწეროთ, რომ ვიდეოების ძებნაში დრო არ დაკარგოთ. Მე კი თქვენ ახლა დროები დაგემშვიდობებით, მალე ისევ შევხვდებით ახალი რეცეპტებით, იქამდე კი ბედნიერ დღეებს გისურვებთ. აქვეში გახსენებთ, რომ არხზე გვაქვს სხვადასხვა ლიმონის კექსის განსხვავებული რეცეპტები, რომლის ვიდეო ლინკებს დაგიტოვებთ ამ ვიდეოს აღწერაში. Გადაათვალიერეთ რეცეპტები და არჩევანი თქვენზეა. Дроебить!